საქართველოს უკიდურეს ჩრდილო-აღმოსავლეთში, კავკასიონის მთავარი ქედის სამხრეთ კალთებზე, ქალაქ ლაგოდეხის მახლობლად, მდებარეობს ამიერკავკასიაში პირველი და ევროპაში ერთ-ერთი უძველესი ნაკრძალი, რომელიც UNESCO-ს მსოფლიო მნიშვნელობის ბუნების ძეგლთან უსხაშია შეტანილი. ნაკრძალის უნიკალობას ლაგოდეხის ხეობის გეოგრაფია განაპირობებს. ის ერთადერთი კონტინენტური სუბტროპიკული ზონაა კავკასიაში. კლასიკური სუბტროპიკები შავი და ნაწილობრივ კასპიის ზღვების სანაპიროებზეა. აქ კი ზღვისგან საკმაოდ მუშორებით ამ ზონისათვის დამახასიათებელი თბილი და ტენიანი კლიმატია. მეცნიერები ვარაუდობენ, რომ ხეობა გარკვეულწილად გადაურჩა მსოფლიო გამყინვარების უშუალო ზემოქმედებას და ამიტომაც შემორჩა აქ მცენარეების ის სახეობები, რომლებიც გამყინვარების წინა პერიოდში იყო გავრცელებული. ლაგოდეხის სახელწოდება ისტორიულ წყაროებში ცნობილია როგორც ლაგოეთი, ლაკუეთი და ლაკუასტი. ჯუანშერის მატიანეში დამოწმებულია ტოპონიმი ლაკუასტი, ანუ ლაკვასტი. სულხან საბას განმარტებით ლაკვა წყლიან ადგილს ნიშნავს. მერვე საუკუნეში ერის მთავარმა არჩილმა აქ ლაკუასტის ციხესიმაგრე ააგო, რომელიც რეგიონის მნიშვნელოვანი ციტადელი იყო. ტოპონიმი ლაგოდეხი კი მოგვიანებით, მე-11 საუკუნეში გვხვდება და მე-19 საუკუნის დასაწყისისთვის საბოლოოდ მკვიდრდება. ქართველი კაცი იმთავითვე უფრთხილდებოდა ბუნებას. ყაირათიანად და გონივრულად იყენებდა ტყესა თუ მდინარეს, რათა მომდევნო თაობები საარსებო გარემოს გარეშე არ დარჩენილიყვნენ. თუმცა სხვადასხვა სახის დაცული ტერიტორია ადრეც არსებობდა. სამეფო და საბატონო, საეკლესიო თუ სათემო. ამასთან ერთად ყოფილა თურმე ეგრეთ წოდებული ყორუღი. ამა თუ იმიზნით დაცული ტერიტორია. ვახტანგ მეექვსის სამართლის წიგნში ყორუღუ სანადირო, ნაკრძალ ადგილს ნიშნავს. დასტურულ ამალში კი შევარდნების ბუდეების ადგილს ამყოფილს, სადაც აკრძალული ყოფილა სიარული და ხის მოჭრა. დასტურულ ამალშივე მოხსენიებულია მეყორუღე, რომელსაც საძოვრის დაცვა ევალებოდა. ლაგოდეხის ნაკრძალის შექმნის ისტორია პოლონელ ლუდვიგ მლოკოსევიჩს უკავშირდება. ჯერ კიდევ სრულიად ახალგაზრდა 21 წლის პოდპორუჩიკი ლაგოდეხში განლაგებულ ტიფლისის გრენადერთა პოლკში მსახურობდა. აქ ახლაც შემორჩენილია ყაზარმა, საჯინიბო და კიდევ რამდენიმე ნაგებობა. იმ დროს რუსეთის იმპერიას მთიელთა წინააღმდეგ ომი ჰქონდა გაჩაღებული. სამხედრო საქმე ლუდვიგს არასოდეს აინტერესებდა და სასწავლებელი გენერალი მამის დაჟინებით დაამთავრა. როგორც დიდგვაროვანი ოჯახის წარმომადგენელს, სავალდებულო სამხედრო სამსახური უნდა გაევლო. ბუნებაზე უზომოდ შეყვარებული იმდენად მოხიბლა აქაურობამ, რომ მთელ თავისუფალ დროს ტყეში ხეტიალსა და ადგილობრივი ფლორისა და ფაუნის შესწავლას ახმარდა. პოლკის სარდლობის დავალებით შესანიშნავი პარკი გააშენა, სადაც სხვადასხვა ხეხილი და ეგზოტიკური მცენარეებიც გაახარა. სამწუხაროდ დღეს ეს პარკი აღარ არსებობს. ათას 1871 წელს მლოკოსევიჩი თადარიგში გავიდა და სპარსეთში გაემგზავრა. 1867 წელს კი უკვე მეუღლესთან, ვორონეჟელ აზნაურის ქალიშვილ მარიასთან ერთად საბოლოოდ დაბრუნდა ლაგოდეხში და აქ დასახლდა. ყველასგან მოშორებით ტყის პირას ხის სახლი აიშენა და მეურნეობას მიჰყო ხელი. ეს ლაგოდეხის ხეობის შესასვლელი, აი აქედან იწყება ხეობა. სადღაც აი აქ იდგა
ეულად ლოკოსევიჩის სახლი. ახლა კი ეს ძალიან მჭიდროდ დასახლებული უბანია. აქვეა ის, რაც შემორჩა მის მიერ გაშენებული დენდროპარკისგან. ძალიან საინტერესო და ლამაზი ხიჟჯიშებით. აი მაგალითად პავლოვნია, ულამაზესი იასამნისფერი ყვავილებით. გინკო ძალიან საინტერესო ხეა, მეცნიერები ვარაუდობენ, რომ ამ ჯიშის ასაკი 250 მილიონი წელია. იაპონიაში მას ვერცხლისფერ გარგარს ეძახიან. საღვთო ხედაა მიჩნეული და იმპერატორების საფლავზე რგავენ. აი სადღაც მიდამოებში ბამბუკის კორომი იყო გაშენებული, რომლისგანაც სამწუხაროდ დღეს უკვე აღარაფერი შემორჩა. პოლონელი არისტოკრატი უბრალო ადამიანივით ცხოვრობდა. უვლიდა ვენახს და ხეხილს, მოაშენა ფუტკარი. წლების განმავლობაში სიღნაღის მაზრის მეტყევედ მუშაობდა. ოჯახს, სადაც 11 ბავშვი იზრდებოდა, საკმაოდ უჭირდა. თუმცა ყველაფრის მიუხედავად ლოკოსევიჩს არ შეუწყვეტია სამეცნიერო საქმიანობა. იკვლევდა და აღწერდა ხეობის ტერიტორიაზე და მთელ კავკასიაში გავრცელებულ ცხოველებს, ფრინველებს, მწერებსა და მცენარეებს. წერდა სტატიებს. წერილებსა და ნიმუშებს პეტერბურგის, მოსკოვის, პრაღის, ვარშავის, პარიზის საბუნებისმეტყველო მუზეუმებს უგზავნიდა. მისი უამრავი ექსპონატი გამოფენილი იყო თბილისში ახლად ჩამოყალიბებულ კავკასიის მუზეუმში. მიუხედავად იმისა, რომ საუნივერსიტეტო განათლება არ ჰქონდა, დროთა განმავლობაში იგი კავკასიის ფლორისა და ფაუნის აღიარებულ და ავტორიტეტულ მკვლევარად იქცა. რუსეთის საიმპერატორო გეოგრაფიულმა საზოგადოებამ ლოკოსევიჩი ვერცხლის მედლით დააჯილდოვა. იყო მრავალი სამეცნიერო საზოგადოების საპატიო თუ ნამდვილი წევრი. А вот и плоды моих трудов, господа. На цвет и вид прекрасный, на вкус, наверное, тоже. Лагодихში მას ხშირად სტუმრობდნენ ცნობილი მეცნიერები და მოგზაურები. პეტრე სემიონოვ-ტიანშანსკი, نيكოლოს პრჟევალსკი, პარიზელი ზოოლოგი არტურ ვაგე და მრავალი სხვა. მისი სტუმარი იყო კავკასიის მეფის ნაცვალი, დიდი თავადი მიხეილ نيكოლოზისძე რომანოვი. ფრანგმა გეოგრაფმა ჟან-ჟაკ ელიზე რეკლიუმ თავის 19 ტომიან ნაშრომში „დედამიწა და ადამიანები, საყოველთაო გეოგრაფია“ კავკასიის ფლორისა და ფაუნის შესახებ ცნობები სწორედ ლუდვიგ მლოკოსევიჩის მიწოდებულ მასალაზე დაყრდნობით შეიტანა. ერთ-ერთ თავის ნაშრომში კი ცნობილი მოგზაური და აფრიკის კონტინენტის მკვლევარი ვასილი იუნკერი წერდა: „იყო კავკასიაში და არ ნახო მლოკოსევიჩი. ეს იგივეა, რომ ჩახვიდე რომში და რომის პაპი არ მოინახულო“. უკვე მე-19 საუკუნის ბოლოს ევროპაში გააცნობიერეს ადამიანის მოღვაწეობის დამღუპველი გავლენა გარემოზე და დაიწყო მოძრაობა ბუნების დაცვის მოთხოვნით, რომელსაც სათავეში გერმანელი პროფესორი ჰუგო კონვენცი ჩაუდგა. ლაგოდეხსკი თავისი კონვენცი ჰყავდა. ლოკოსევიჩი რუსეთის ზოოლოგიის მინისტრ შტრაუხს წერილს უგზავნის და საიმპერატორო აკადემიაში ლაგოდეხის ხეობის სახელმწიფო ნაკრძალად გამოცხადების შესახებ შუამდგომლობას სთხოვს. მოწყალეო ხელმწიფე ალექსანდრ ალექსანდროვიჩ, დიდი ხანია ერთი საკითხი მაწუხებს, რომელიც ძალზედ მნიშვნელოვნად მიმაჩნია. მე პრობლემის არს გადმოგცემთ და თავად განსაჯეთ. ლაგოდეხის ხეობა იღუპება. წლებია აქ ცხოვრობ და კარგად ვიცი რა იყო, ხედავ რა არის და შემიძლია წარმოვიდგინო რა იქნება. თუ კი ადრე 2-4 საათში 3 ათეული ცხოველის მონადირება შეიძლებოდა 1 ჰექტარზე, ახლა მონადირეები ხშირად რამდენიმე დღის შემდეგაც ხელცარიელი ბრუნდებიან და წუწუნებენ, რომ ნადირი გაქრა, გადაიხვეწა, ასევე მცირდება ფრინველიც. აკადემიამ საკითხის შესასწავლად ტარტუს უნივერსიტეტის პროფესორი, ცნობილი ბოტანიკოსი نيكოლოს კუზნეცოვი მოავლინა, რომელმაც ლოკოსევიჩთან ერთად რამდენიმე ექსპედიცია მოაწყო. შედეგად აკადემიას წარუდგინეს დასკვნა ხეობის, ფლორისა და ფაუნის ენდემური ჯიშების უნიკალობისა და აუცილებელი დაცვა შენარჩუნების შესახებ. საკითხის გადაწყვეტა გაჭიანურდა. ლუდვიგ ფრანცისძე მლოკოსევიჩი 78 წლის ასაკში თავისი უკანასკნელი ექსპედიციის დროს დაღესტანში 1909 წლის 22 ივლისს ისე გარდაიცვალა, რომ ოცნების ასრულებას ვერ მოესწრო. იგი ლაგოდეხში გადმოასვენეს და რუსულ სასაფლაოზე დაკრძალეს.
თუმცა მისი საქმე ბოლომდე ნიკოლოს კუზნეცოვმა მიიყვანა. და სხვა ცნობილი მეცნიერების მხარდაჭერითა და შუამდგომლობით 1912 წელს ლაგოდეხის ხეობის 3500 ჰექტარი სახელმწიფო ნაკრძალად გამოცხადდა. მას შემდეგ 100 წელი გავიდა. ნაკრძალი გაიზარდა, გაფართოვდა, მოეწყო ინფრასტრუქტურა და ლაგოდეხის დაცულმა ტერიტორიამ თავის უშუალო დანიშნულებას, ბუნების დაცვასთან ერთად საგანმანათლებლო და რეკრეაციული ფუნქციას შეიძინა. აქაურობის კარი ღიაა ტურისტებისათვის, ამიტომ ნაკრძალს ყოველწლიურად რამდენიმე ათეული ათასი ადამიანი სტუმრობს და ეს ტენდენცია იზრდება. ჩვენი მოგზაურობაც აქედან იწყება. ამჟამად ლაგოდეხის ნაკრძალი ორი დაცული ტერიტორიისგან შედგება. თავად სახელმწიფო ნაკრძალი, რომლის ფართობი 22266 ჰექტარია და ლაგოდეხის აღკვეთილი 1992 ჰექტარი. აღკვეთილი ფაქტობრივად იგივე ნაკრძალია მხოლოდ ერთი განსხვავებით. აღკვეთილში კაცრი კონტროლის პირობებში დაშვებულია ცალკეული განახლებადი რესურსების მოპოვება. ამ შემთხვევაში ეს ხეტყეა, რომელსაც გამორჩევით შეხავენ და ადგილობრივ მოსახლეობას უნაწილებენ. ტყეაქ შედარებით მეჩხერია და მზისხივებიც ადვილად ატანს. სიმწვანე გამორჩეულად ხასხასა, რაც ალბათ აქაურის სუბტროპიკული ჰავის ბრალია. ჯონიმ გაგვაფრთხილა, რომ თუ გაგვიმართლა დილა ადრიან შეიძლება ნადირსაც გადავაწყდეთ. ამიტომ ვცდილობთ არ ვიხმაუროთ და მონდომებით ვაკვირდებით გარემოს. ჯონი გაგნიძე რეინჯერია. 10 წელია ნაკრძალში მუშაობს და კარგად იცნობს აქაურობას. მეგზურობასაც ის გაგვიწევს. ბილიკის გასწვრივ ხეებზე წითელ-ყვითელი საღებავით ვერტიკალური ხაზებია მიხატული. ეს მათთვის, ვისაც ტყეში სეირნობა გამყოლის გარეშე სურს. ნაკრძალის ტერიტორიაზე რამდენიმე ტურისტული მარშრუტია და ყველა ასეა მონიშნული. ამიტომ ძალიან უნდა მოინდომო, რომ გზა აგებნეს. თავარია ბილიკს არ გადაუხვია. შორიდან წყლის ხმა ისმის. თანდათან ძლიერდება და ცოტა ხანში მდინარე ლაგოდეხის ხევსაც მივადეკით. იგი სათავეს მაღლა მთებში იღებს და ნაკრძალის მთელ ტერიტორიას კვეთს. კიდევ კარგია, ძალიან ღრმაა და არც განიერი, თუმცა მოდიდებული როგორც ჩანს ზნეს ისიც იცვლის. ნაკრძალში კიდევ რამდენიმე მდინარეა: მაწიმის ხევი, შრომის ხევი და ნინოს ხევი. ისინი წყაროებად იწყება მთაში, გზადაგზა ძალას იკრებს და შემდეგ თავად ქმნის ათეულობით ნაკადულსა და განტოტებას. კიდევ ცოტას გაივლი და უკვე ნაკრძალის ტერიტორია იწყება. აქ მოსეირნე უფრო იშვიათია, ამიტომ შანსი მეტია ტყის რომელიმე ბინადარს შეხვდე. აი ასეთ ადგილებში მკვიდრობს შველი. მისი რამდენიმე სახეობა არსებობს, საქართველოში კი მხოლოდ ერთი, ევროპული ტიპია გავრცელებული. შვლის სხეულის სიგრძე 115-დან 130 სანტიმეტრამდეა, სიმაღლე 70-80 სანტიმეტრი, წონა კი 20-დან 35 კილოგრამამდე. რქები მხოლოდ მამრებს აქვთ, რომლებიც ზაფხულობით ცალკე ცხოვრობენ და ნუკრის გამოკვებასა და დაცვაზე მხოლოდ დედრი ზრუნავს. ზამთრობით კი, როცა თავის გატანა ძნელდება, შვლები ჯოგებად ერთიანდებიან. ნაკრძალში ყველაზე გავრცელებული ხის ჯიში წიფელი და რცხილა. ადგილებში ქართული მუხის და შერეულ ფოთლოვან ტყეებსაც შეხვდები, თუმცა ლაგოდეხი სწორედ პირველყოფილი და ხელუხლებელი წიფლნარითაა ცნობილი. აქ გავრცელებულია აღმოსავლური წიფელი, რომელიც 50 მეტრამდე სიმაღლის იზრდება, ძლავრი, სწორი, აზიდული ვარჯით და გლუვი ნაცრისფერი ქერქით. ტყის ვერტიკალური გავრცელების ზედა ზღვართანაა მხოლოდ ხეები დაბალი და გაღონული. ცოცხლობს 400 წელს და მეცსაც. ნაკრძალშიც ბევრია მრავალსაუკუნოვანი ხე. აქ დროთა კავშირი არ ირღვევა.
უხუცეს და დოტებქვეშ მომავალი იზრდება და ძალას იკრებს. ძალიან მდიდარი და მრავალფეროვანია ლაგოდეხის ფაუნა. აქ თევზების 4, ამფიბიების 5, ქვეწარმავლების 12, ფრინველების 150 და ძუძუმწოვრების 53 სახეობაა გავრცელებული. ყოველ მათგანს კანონი იცავს და მაქსიმალურად უფრთხილდებიან. ნაკრძალის ტერიტორიაზე არათუ ნადირობა და თევზაობაა აკრძალული, იარაღით და ანკესით შესვლაც არ შეიძლება. აკრძალულია ხიშჭრა, სოკოს და კენკრის შეგროვე. წაქცეული და ლპობაშეპარული ხეებიც კი არ გამოაქვთ. ვერც კოცონს დაანთებთ სპეციალურად გამოყოფილი ადგილის გარდა და არც ზოგან ძნელად შესამჩნევი ბილიკის გადახვევას გირჩევთ. მოკლედ, აქ ცდილობენ ეკოსისტემაში მინიმალურად მოხდეს ადამიანის ჩარევა და ყველაფერი ბუნებრივი, ჩვეული გზით განვითარდეს. ჩვენ ახლა სასროლეთის სერს მიუყვებით. ნაკრძალი რამდენიმე სერს მოიცავს, რომელიც კავკასიონის მთავარი ქედისკენ მაღლდება და ღრმა ხეობებს ქმნის. აღმოსავლეთით აზერბაიჯანის ტერიტორიიდან მიტოს სერი იწყება. დასავლეთით კი კუდიგორის და ნინიგორის სერებია. ამ ბილიკს, რომელიც მაღლა მთებისკენ მიდის, დაღესტნის ბილიკს ეძახიან. ოდითგან ამ გზით გადმოდიოდა და გადადიოდა თურმე მტერმოყარე. აქ ალბათ ხშირად უვლია ლუდვიგ ლოკოსევიჩსაც. ის ხომ არა მხოლოდ ლაგოდეხის ხეობის, არამედ მთელი კავკასიის ფლორასა და ფაუნას იკვლევდა. აი მეტეოც. აქ ზღვის დონიდან 2000 მეტრის სიმაღლეზე ადრე მეტეოსადგური ყოფილა.